Mă ახლა თავისუფალ თეატრში მოვედი, სადაც სულ ცოტა ხანში ერთ-ერთი სპექტაკლის რეპეტიცია დაიწყება. თავისუფალი თეატრი ბოლო პერიოდის განმავლობაში 24 საათიან სამუშაო გრაფიკზე გადავიდა. Ეს ერთმა სასიამოვნო სიახლემ განაპირობა. Ავთოვარ სიმაშვილი ახალ სპექტაკლს შექსპირის რიჩარდ მესამეს დგავს, რომლის რეპეტიციებიც ყოველ დღე დილიდან დაღამებამდე მიმდინარეობს. Ჩვენ სრული პასუხისგებლობით ვეკიდებით ამ ჩვენს პროექტს, იმიტომ რომ გააზრებული გვაქვს, რასთან გვაქვს საქმე, როგორ ელოდება ჩვენი მაყურებელი ამ სპექტაკლს და მე ღმად ვარ დარწმუნებული, რომ იმედებს ამჯერადაც არ გაუმტყუნებთ. Da, ჩვენი თეატრის რეპერტუარში გაჩნდება მაყურებლისთვის ძალიან საყვარელი სპექტაკლი. Ეს თავისუფალი თეატრის ყველაზე მასშტაბური პროექტია. Სპექტაკლში დასის ყველა მსახიობი, 23 ადამიანი მონაწილეობს. საქართველოში ეს პიესა მესამე დგმება და ამიტომ მსახიობები დიდ პასუხისმგებლობას გრძნობენ. Საზოგადოებას აქვს ძალიან ბევრნაირად, ბევრი სახე, ბევრი ინტერპრეტაციით ნანახი ეს სპექტაკლი და ალბათ მსოფლიოში ყველა დიდ თეატრს ადგმული აქვს და უდიდეს სახეებს აქვს ნათამაში რიჩარდ მესამე. Da, asta e საქართველოში გვახსოვს ორი რიჩარდ მესამე, ვასო როძიაშვილი და რამაზ ჩიბადის ორივე გენიალური შესრულები და ბუნებრივია ეს პასუხისმგებლობას დის. Ჩვენი რიჩარდ მესამე ვფიქრობ, რომ განსხვავებული რიჩარდ მესამე იქნება, ამიტომაც არის ალბათ საინტერესო და რა ვიცი, ვფიქრობ, რომ ეს ძალიან წარმატებული სპექტაკლი უნდა იყოს. ესეთი სურვილი გვაქვს. Ну ძალიან ბევრს შრომობ, ძალიან გვინდა რომ საკონცერტო საპასუხისმგებლო სპექტაკლია, პასუხისმგებლობა დიდია და ჩვენ მაქსიმალურად გვინდა რომ ჩვენს მაყურებელს რაც ესეთი კარგი და ახალი სიტყვა შევთავაზოთ. ვისი დიდი იმედი მე მაქვს გამოგულო. Spectacolul მუშაობა ბოლო სამი თვის მანძილზე ყოველდღიურად მიმდინარეობდა. Როგორც თეატრის წარმომადგენლები აღნიშნავენ, მაყურებლის მოლოდინი აუცილებლად გამართლდება. Პრემიერა 23 იანვარს გამართება.